არის დღეს, აი შენ მითხარი შენ ყველაზე ახლოს ხარ მაგრამ გამბავთან რა არის დღეს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკა? აი რას სად მივდივართ? ხო და არ ისე მთავრობას მაინტერესებს სადღაც ხარ ზარდებიას მივდივართ? რა პრობლემა არ არის? მე მიყვარს ხოლმე ესეთ რომ გამომხედავ შენ მთავრობაში მუშაობდი და მე როდესაც მთავრობაში მუშაობდი მე მქონდა კონკრეტული ხედვა, კონკრეტული მიზნები, კონკრეტული გადაწყვეტილებები რა უნდა გაგვეკეთებინა და ამისგან რა უნდა გაგვეკეთებინა. ხო და სად მივდივართ? ჩვენი მიზანი იმ დროს და იმ მომენტში იყო კონკრეტული აჯენდა. დღეს ხედავ რომ ეკონომიკურ გუნდს და ზოგადად მთავრობას აქვს ასეთი სტრატეგია, რომ აი ყველაფერი გვინდა, ყველაფერი გავაკეთოთ, ცოტ-ცოტა ის არ დავაზიანოთ, ეს არ ამას არ მაგას უფრო ანუ ხედვაში ცოტა აღქმადობის პრობლემა. მე სიმართლე გითხრათ, ცოტა დავიკარგე, ანუ სად მივდივარ ვერ გავიგე. ანუ ამ ვერ გავიგე, ანუ ერთადერთი რასაც ხედავ, ის არის რომ იმპორტი შეიძლება. აი ეს გლობალური საკითხი, რასაც ვერ ხედავთ, უკვე ვერ ხედავთ პოლიტიკა ლიბერალური, ანუ ბაზარზე ორიენტირებულია თუ ბაზრის ანუ ბაზრის შეხედვაზე ორიენტირებულია. ეგეც რა უკვე ეცრება მაინც და არის კონსესუსი ჩვენ შორის მაინც. თუმცა ერთადერთი მე რაც მომყვება და მამშვიდებს და ეს შეიძლება ხა მე ძალიან ისე მითხრათ მე მაინც ხანდახან რომ მახსენდება რა ძალადობრივი ეტაპი გამოვიარე თუნდაც ბიზნესის საწყისში მე ეს მახსენდეს რომ ნუ კაი არ არის ძალადობა ვიღაცა მოვა და შეცვლის გარემოს კიდევ ეს არგუმენტი პირველი ექვსი თვე ბევრი რაღაცის ჩამოწერის საფუძველი შეიძლება ყოფილიყო მაგრამ ეს ექვსი თვე გავიდა 7 წლის წინ გავიგე მე გეთანხმები შენ შეიძლება უფრო პროგრესულად აზროვნებ ამ სიტუაციაში ვიდრე მე მაგრამ მე როგორც ერთ-ერთ ესე ვთქვათ საკუთარ თავზე გამოცდილ ამ ბიზნეს ადამიანს მაგე სტარო ველოდები როგორც თუნცა მაგრიშნა უკეთესი მოლოდინი მაგ ხუთი კაცი რო ვერ თანხმდებით ეს რა მაგალითი არის არა არ ვიცი რომ თანხმდებით და იქა ძალიან ეს მაგ საქართველოს ძალიან საინტერესო იქნება იმიტომ რომ ჩვენ ისე ეხა ხუთი ადამიანი ვსხედავთ ვისაც გარკვეულად რაღაცა ფორმის გავლენა და ნუ განსაკუთრებით თქვენს გუნდს აქვს ძალიან დიდი გავლენა იმის ფორმირებაზე თუ რა შეიძლება იყოს ტენდენცია ქვეყანაში ხო ჩვენ შეგვიძლია თუ არა დავხატოთ ის საქართველოს ვერსიათ, რომელიც გაგვეხარდება ჩვენ რომ ხვალ გავიღვიძოთ. ეს ხვალ როდის დადგება კიდე ერთხელ. იმიტომ რომ მე მგონია რომ ინდივიდუალური პასუხისმგებლობის პრობლემა ყველაზე მეტად თქვიდგას რა ძალიან ლოგიკურია, იმიტომ რომ საბჭოთა კავშირის ესე ვთქვათ მემკვიდრეობა გვაქვს, ხო? ანუ ვერ აღვიქვავთ ამ ინდივიდუალურ პასუხისმგებლობას 11 სექტემბერს ჩემი მეგობარი იყო ზუსტად ამერიკაში და რაღაცა საჯარო ლექციას უნდა დასწრებოდა და 2001 წელია და ნუ რა ხდება? მოგეხსენება და ყოველას მოლოდინი მქონდაო რომ ლექტორი რო შემოვიდოდა და იტყოდა რომ არ ჩავატარებ ლექციასო. შემოვიდაო და თქვა ერთადერთი რაც მე შემიძლია დღეს ქვეყანას გავუკეთო არის რომ ის რისკეთებაც ვიცი, გავაგრძელო და გავაკეთო შეფერხების გარეშე და ლექცია ჩაგვიტარაო 11 სექტემბერს. ამიტომ ეს რაღაცა ტენდენცია იმანზე რომ სულ რაღაცა ვიღაცის გასაკეთებელი არის. მე მინდა რა არ არის გასაკეთებელი არ არის რაც შენი გასაკეთებელია. ხო. ანუ ხალსახა ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? აი ამაზე რომ ერთხელ მაინც დავკონცენტრირდეთ. ერთხელ არა, ბევრჯერ ჩვენ ახლა ჩვენ თაობაში ბევრი ადამიანია რომელიც თავის საქმეს აკეთებს, ლექციას ატარებს 2008 წლის მასში აგვისტოშიც სამსახურშიც იყო, თბილისშიც იყო და თბილისიდან ფეხი არ გაუდგავს და ჩვენ ამას ვაკეთებთ, ხო? მაგრამ ერთხელ და სამუდამოდ ხო ჩვენ რო ამას ვაკეთებთ, ხო? უკაცრავად და ჩვენი გადასახადებით ხელფას ასე ვთქვათ რჩენილი მთავრობა რას აკეთებს საპირწონეთ უკაცრავად ნინ დავამთავრებ ეს არის ჩემთვის უკვე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაშიც არავის არ ეგონოს რომ ეხლა რაღაც ჩასაფრებული პოზიციიდან ვლაპარაკობ არა უბრალოდ იმ ადამიანის პოზიციიდან ვლაპარაკობ რომელსაც სურვილი აქვს რომ პროგრესი დაინახოს ქვეყანაში და დაინახოს რა ხედვა დაინახოს ანუ როცა მე მეუბნებით რომ მთავრობას ანუ ეკონომიკურ პოლიტიკაში ვერ ვხედავ ძირი ფუნდამენტურ მიმართულებას ვერ ვხედავ. როცა ინვესტორის მოზიდვაზე მაქვს ლაპარაკი, როცა ინვესტორებს ვლაპარაკებ, მე იმას რა უნდა უთხრა? აბა ეხა მომიყვენ მაშინ, როგორ დაუხატო საქართველოს. ვერანაირ ვერც ერთი წარმატებული საგარეო ინვესტიციის მაგალითს ვერ და მაგრამ მითხარი თუ გინდა და გავშევადგინოთ. აბსოლუტურად გეთახმები, რომ ეს არის წარმატებული ინვესტიციის მაგალითს ვერ ვეტყვი. ვერ ვეტყვი იმას, რომ ხვალ მისი ნაკვეთიდან, თქვა სასფოსა მეორნეო მიწიდან არ გამოაძევებენ, იმიტომ რომ კანონპროექტი რაც
წავიკითხე პირიქით გამოაძევებს. მესამე, თუ მის საკუთრებაში ვინმე შეიჭრა, ვერ ვეტყვი რომ 1-2 წელი 1-2 წლის მანძილზე შეძლებს მის გამოსახებას, იმიტომ რომ სასამართლოში ჭირდება წასვლა, ასე გადაწყვიტა ჩვენმა მთავრობამ და ეს არ აქვს კიდე და ბევრ რაღაც. ანუ საკუთრების უფლებას ვერ ვიცავთ, მიმართულებას ვერ ვეუბნებით, რა პოლიტიკას ვაწარმოებთ, რა პოლიტიკას ვახორციელებთ ეკონომიკურს, ანუ ლიბერალურია ჩვენი პოლიტიკა თუ მიმართულია იქით, რომ ევროპასავით ვიყოთ ყველაფერში აბსოლუტურად რეგლამენტირებული. ერთიც და მეორეც თამაშის წესია, უბრალოდ ეს თამაშის წესი უნდა ვიცოდე. ხო, ასე და ამას ამბობ, რომ ჩვენ საერთოდ უნდა ვიცოდე. ხო, ცოტა ღვინო მოვსვენ, ხა?